თუ დემოკრატია არ არის მაგარი, ის არის ანარქია. ვინმეს თუ გონია რომ დემოკრატია არის ლობიობა, ლობიობა არ არის დემოკრატია. და ჩვენ ვანახებთ რა არის დემოკრატია. ქართული დემოკრატიისა ჯერ მამებინახე და შვილი ისე გამონახეთ. დემოკრატია რომ დღემდე საშენებელია, ცუდია, მაგრამ თუნდაც უკვე ის არის კარგი, რომ საქართველოში ვერც ერთმა პინოჩეტმა და ფრანკომ ფეხი ვერ მოიკიდა. მსურველი კი ბევრი იყო. ქართული სამხედრო ბუნტების ისტორია ზუსტად იმდენივე წელს ითვლის, რამდესაც თავად სამხედრო ძალები. 1990 წლის ნოემბერში შექმნილი ეროვნული გვარდიის დიდი ნაწილი უკვე აგვისტოში დაუმორჩილებლობას უცხადებს უმაღლეს მთავარსარდალს. გვარდიის გაყოფა საზოგადოებაზეც ვრცელდება. რკონიდან სახელმწიფო ტელევიზიისა და თბილისის ზღვის გავლით, ვიდრე რუსთაველის გამზირამდე. სიტყვა მოიტანა და ამ ქვეყანაში ისტორია გეოგრაფიასთან ერთად მეორდება. მუშას ультиматум დიდიავილი პუშკინას ლინა პრიამა ნა დვარეც სპორტი. გენერალ კიტოვანსა და მოქალაქე იოსელიანს მიმბაძველი არ გამოლევია. იმასაც მნიშვნელობა აქვს მოვლენებს 90-იან წლების დასაწყისში, აბაშის წყლის რომელი ნაპირიდან უყურებდი. გამოღვიდან სამხედრო ფიცის გამტეხებად ეგრეთ წოდებული ზვიადისტები ჩადნენ. გაღმიდან ისინი, ვინ ზვიადს უღალატა. გარდამავალმა სამხედრო წარმატებამ და იურიდიულმა კაზუისტიკამ აიძულა თბილისში გამარჯვებული ხელისუფლება უფრო მობიერი ყოფილიყო. ნამდვილი ლობიობა იყო ვალტერ შურღაიას რაზმის ტელევიზიამდე მიშვება, თორემ იქიდან მისი გამოდევნისა და გასამართლების ამბავი უკვე ჩვეულებრივი სახელმწიფო საქციელი იყო. უკვე ახალი ხელისუფლების შიგნით შემდგარმა შეთქმულებამ კიდევ ერთ სამწუხარო ტრადიციას დაუდო სათავე. შევარნაძეს ძალიან ხშირად ამერიკაში გაწვრთნილი სამხედრო ელიტა უჯანყდებოდა. 1995 წლის აგვისტოში სახელმწიფოს მეთაური მისივე დასაცავად შექმნილი სპეცრაზმის ომეგას წევრებმა ააფეთქეს. როდესაც ამერიკაში გაწვრთნილი კადრები აღარ იყო საკმარისი ტერორისტების მომზადებას, რუსეთი უზრუნველყოფდა. 4 წლის შემდეგ ჩეჩენ ქართველთა რაზმმა ჩრდილოეთ კავკასიაში საფუძვლიანი ცოდნა გერეუს ინსტრუქტორებისგან მიიღო, მაგრამ შევარნაძეს ისევ თავისი მფარველი ანგელოზი გადაეფარა. ცეცხლის წვიმას თავი ნაკაწრის გარეშე დააღწია. 1999 წლის თებერვლის ტერაქტის დროს პირველად გამოჩნდა გოჩა ესებუას გვარი. სულ მალე კი გაეროს დამკვირვებელთა გატაცების გამო მსოფლიო ახალი ამბების გმირად იქცა. ესებუა მხოლოდ მაშინ გაჩერდა, როდესაც მისი ლიკვიდაციის ბრძანება გაიცა და შესრულდა. ტყეში გახიზნული ესებუების გამოსვლების თავიდან აცილება აშკარად აღემატებოდა იმ ხელისუფლების ძალებს, რომელსაც საკუთარი უშიშროების სამინისტროს პოლკოვნიკებიც კი უჯანყდებოდნენ. დღეს ყველას ახსოვს, რომ აკაკი ელიავა მოქმედი პრეზიდენტის დამხობას გარდაცვლილი პრეზიდენტის სახელით აპირებდა. მაგრამ მაშინაც კი ბევრს არ გაუგია, რომ იგი ამ დროს უშიშროების სამინისტროს სპეცრაზმის შტაბის უფროსი იყო. ლობიობა იყო და სხვა არაფერი, რომ მან თავდაცვის სამინისტროს სენაკის ბრიგადასთან ერთად უპრობლემოდ გამოიარა ნახევარი საქართველო. ძევლა დაიყვანა იმერეთის გუბერნატორი და თავისივე მინისტრი, მაგრამ თბილისამდე გზა აღარ გააგრძელა. ხერხმა აჯობა ღონეს, ელიავა ჯერ მოლაპარაკებებზე დაიყოლიეს, რაღაც ხანში კი მოკლეს, აღარ იყო კაცი, აღარ იყო პრობლემა. გაუმორჩილებელთა ლიკვიდაცია ქართული სამხედრო ბუნტების ისტორიაში უფრო გამონაკლისია ვიდრე წესი. შემდეგმა დიდმა აქციამ მაგალითად შედეგად ის გამოიღო, რომ მუხროვანის ბრიგადაში შეჭრილი ოთანაძე და კრიალაშვილი გასამართლების ნაცვლად დააწინაურეს. ჯავას შეგონებას რომ არ დაუჯერეს, 8 წლის შემდეგ ინანეს, როდესაც ორივე პოლკოვნიკმა იმავე ადგილას უკვე სხვა პრეზიდენტის დასამხობად ამოქოქა ტანკები. მათთან ერთად ამერიკელების მომზადებული კიდევ ერთი სპეცრაზმელი ღვალაძეც უნდა ყოფილიყო, წინაღამით რომ არ დაეჭირათ. ბუნცსა და ბუნტს შორის მუხროვანმა თავი ჟამთა აღმწერელს კიდევ ერთი ბუნტით დაამახსოვრა. იმავე წელს, იმავე შინაგან ჯარის თელავის ბატალიონიდან 64 ჯარისკაცის გაქცევასთან ერთად, ეს ალბათ ერთადერთი ჯანყი იყო, რომელსაც მაღალი რანგის ოფიცრები არ მეთაურობდნენ და მართლაც მხოლოდ ჭამისა და ჰიგიენური პირობების სიმძიმით იყო გამოწვეული. არ გვინდა ეს მუხროვანი და მინდო. რატო და ევროპაში ყველაფერი კარგია პირობები. 2002 წლის ივლისში მორიგი სამწუხარო ტრადიცია გაგრძელდა და უმორჩილებლობა გამოაცხადა ამერიკაში ნასწავლმა რეინჯერმა ვიცეპოლკოვნიკმა ჯანჯღავამ, რომელიც სახმელეთო ჯარების სარდლად სულ სამი კვირის დანიშნული იყო. თანაც ამერიკული ვეწრთნისა და აღჭურვის პროგრამის პირველ მონაწილე კომანდოს ბატალიონთან ერთად. ეს დაპირისპირებაც რამდენიმე საათში დასრულდა. ცალსახად გამოიკვეთა მისი მონაწილეობა არაჯანსაღი განჯის საგნად ექცია წრთნისა და აღჭურვის პროგრამა და ცალსახად გამოიკვეთა სამსახურეობრივი ინფორმაციის არასანქცირებული გავრცელება. 2003 წლის მარტში 40 ათეულმა ყოფილმა გვარდიელმა ისნის სამხედრო ნაწილი წინააღმდეგობის გარეშე აიღო და ჯავშა ტექნიკა დაქოქა. თითქოს მაშინაც მხოლოდ უკეთეს ხვედრს ითხოვდნენ, მაგრამ ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ საქმე უფრო სერიოზულ საფრთხესთან ჰქონდა.
თუკი ეს პროცესი გაჭიანურდებოდა, გაგრძელდებოდა ვთქვათ კიდევ ეს მოლაპარაკებები, ფიქრობ რომ გამოჩნდებოდა ახალი კერა და რაღაც გარკვეული ხალხი გამოვიდოდა ასპარესზე. ნათქვამი გვაქვს, შეფიცული გვაქვს ყველას ერთმანეთისთვის, დავიღუპებით. დანაღმული გვაქვს იმ შტაბის ტერიტორია, სადაც შენ იმყოფებით, ავაფეთქებ შტაბსაც და ავიფეთქებ თავსაც და ეგ იქნება რა. ისნის ამბოხის ორგანიზატორებმა კამიკაძეობა საბოლოოდ პატიმრობა არჩიეს. უხელფასო, უიარაღო, ჩაუცმელ და მშიერ სამხედრო ძალებში შევარნაძის უკიდურესი არაპოპულარობა ბოლოს 2003 წლის ნოემბერმა დაამტკიცა, როდესაც ჯერ ისევ მოქმედ პრეზიდენტს კიდევ ერთი ელიტური დანაყოფი, გულუა სპეციალური დანიშნულების ბატალიონი განუდგა. ტრადიცია ახალი ხელისუფლების დროსაც გაგრძელდა, განდგომილები მასაც აღმოაჩნდა. აღიარებ ასლან აბაშიძეს მთავარ სარდლად, იმიტომ რომ იყო ყოფილი პრეზიდენტის მიერ ბრძანება, დღეს ის ბრძანება არავის არ შეუცვლია აბსოლუტურად. განსხვავება ის იყო, რომ დემოკრატიული რევოლუციის მომწყობებს თავიანთი დემოკრატია ლობიობა სულაც აღარ ეგონათ. დუმბაძეს ჯერ პირადი შემადგენლობა გამოაცალეს, შემდეგ კი დანაპირები შეუსრულეს და სამშობლოს ღალატისთვის სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. სანამ ისევ რუსი არ ჩაერია და ერთი გენერალი 20 კაპრალში არ გაგვაცოლევინა, ოღონდ ეს 2008 წლის ზაფხულში მოხდა. იქამდე კი 2006 ზაფხულში სააკაშვილის დემოკრატია ლობიობა ყოფილმა გუბერნატორმა და სარდალმა კვიციანმა ჩათვალა. მთელი პასუხისგებლობა ეკისრება მიხეილ სააკაშვილს. და ღრის სისხს, დაიღრება მისი სისხლი. ამას წინ არაფერი არ უდგება. გამეორება თუ ცოდნის დედა, ყოფილი კანონიერი ქურდის პირველი და უკანასკნელი კანონი გვეუბნება, რომ ვინმეს თუ გონია, რომ დემოკრატია არის ლობიობა, ლობიობა არ არის დემოკრატია. და რადგან ასია და რადგან ჩვენ ტრადიციულად ყველაზე უკეთ ჭამას მის ანალოგიები გვესმის, იქნებ ოდესღაც ისიც გავიგოთ, რომ რამდენჯერაც ჯარი შეერაღებულ ბუნცსა და აჯანყებაში ჩართეს, იმდენჯერვე ჯარისკაცულად რომ ვთქვათ, აჭამეს.